გასულ შაბათს ალექს როდრიგესმა ჯენიფერ ლოპესს ხელი სთხოვა. 2019 წლის 9 მარტი ეს სწორედ ის თარიღია, რომელიც აროდისა და ჯეილოს ცხოვრების ერთ-ერთ ტკბილ მოგონებად იქცევა. მიუხედავად იმისა, რომ გუშინ 43 წლის ექს ბეისბოლისტი მომავალი მეუღლის ღალატში დაადანაშაულეს, როგორც ჩანს, ბრალდებას დიდად არ უმოქმედია. 49 წლის შემსრულებელზე, რომელმაც ქსელში ნიშნობის ამსახველი ფოტოები გამოაქვეყნა. კადრებში ლაჟვარდოვანი სანაპიროდან მუხმოდრეკელი როდრიგესი და მოულოდნელობისგან გაუგნებული ლოპესი ჩანან, რომლებიც ახლაც რომანტიკულ შვებულებაში იმყოფებიან. შეგახსენებთ, რომ ჯენიფერ ლოპესისა და ალექს როდრიგესის ურთიერთობა სტარტს 2017 წლის თებერვლიდან იღებს. არიანა გრანდეს პირად ცხოვრებაში სიახლეებია. ამ დღეებში 25 წლის შემსრულებელი ყოფილ მეგობარ ბიჭთან, გრიამ ფილიპსთან ერთად დააფიქსირეს. ახალგაზრდა ვარსკვლავური წყვილი პაპარაცებმა ნიუ-იორკის ქუჩებში სეირნობისას გადაიღეს. არიანასა და გრიამის ერთად გამოჩენას უკვე მოჰყვა ხმაურიანი განხილვა სოციალურ ქსელში. ინტერნეტ მომხმარებლები აღნიშნავენ, რომ ეს ყველაფერი უცნაურად ეჩვენებათ იმ ფონზე, როცა ცოტა ხნის წინ პიტ დევიდსონი, რომელთანაც ამერიკელმა მომღერალმა ნიშნობა გაუქმა, საზოგადოების წინაშე ახალ შეყვარებულთან, მასზე 20 წლით უფროს კეიტ ბეკინსელთან ერთად წარდგა. ისინი ამ ფაქტს მუსიკოსის მხრიდან იუმორისტზე შურის ძიებად აფასებენ, თუმცა არ გამორიცხავენ, რომ გრანდესა და ფილიპს შორის ძველი გრძნობა კვლავ ბატონობდეს. შეგახსენებთ, რომ არიანა გრანდე და გრიამ ფილიპსი ერთმანეთს 2008-2011 წლებში ხვდებოდნენ. მიუხედავად იმისა, რომ ქალთა საერთაშორისო დღე 8 მარტს აღინიშნა, მაილი საიროსმა გლობალური დღესასწაულის ყოველდღიურობად ქცევის გადაწყვეტილება მიიღო. 26 წლის შემსრულებელმა ქსელში პირადი არქივის ის ფოტოები განათავსა, რომლებშიც ის კოლეგებთან და შოუ-ბიზნესის სხვა მეგობრებთან ერთად პოზირებს. იშვიათ ფოტოებზე ჰელი ბოლდვინის, სელენა გომესის, დემი ლოვატოს, ტეილორ სვიფტის, ადელის, ნიკი მინაჟისა და სხვა ბევრი ცნობადი სახის ხილვაა შესაძლებელი. ახალგაზრდა ვარსკვლავის ნოსტალგიურ კადრებს შორის ის პერიოდიც მოხდა, როცა ლიამ ჰემსვორტის მეუღლე საზოგადოებამ ჰანა მონტანას სახელით გაიცნო. ჩვენ ვქმნით ეპოქას, ასე დაასათაურა ერთ-ერთი ფოტო ამერიკელმა მომღერალმა, რითაც ხაზი მუსიკაში ქალთა მიღწევებს გაუსვა.